გამარჯობათ, მე ვარ ტუტო რატუას ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით როგორ დაუკავშირდეთ ჩვენი საიტის FTP-ს პროგრამის გარეშე. შევდივართ სტარტში და შემდეგ რანში. აქ ვწერთ cmd. აქ ვწერთ ftp open. აქ ვწერთ ჩვენი საიტის სახელს. შემდეგ other names, აი შევდივართ საიტის სამართალ პანელში. და აი აქ წერია FTP details. აი აქ FTP host tutoratua, FTP login 2 tutor და პაროლი. აქ ეხლა ჩავწეროთ 2 ტუტორ. აქ ჩავწეროთ პაროლი. არ გამოჩნდება, მაგრამ მაინც იწერება და შევიდა. ახლა არის კოდები, რომელსაც მე გაკვეთილს მოვაყო. აი ახლა რომ ვნახოთ რა ფაილები არის ჩვენ FTP-ში, დავწეროთ ls. აქ არ შეუძლია, უცოსზე არ შეუძლია ეს ნახოს, მაგრამ სხვა ჰოსტზე ნახავს. მაგალითად, ეხლა ვცადოთ OFS net-ზე. შევიდეთ ამ საიტის სამართალ პანელში. და აი გაქვს ვნახოთ FTP-ს დეტალები. ეს გამოვრთოთ და ხელახლა ჩავრთოთ. აქ წერია FTP OFS net. ახლა other name fs 0 ქვედა ტირე და პაროლი. აი ls ჩავწეროთ და ამოვაგდო აი ესენი. აი ესენი არის ის ფაილები, რაც შიგნითაა. ახლა გავხსნათ, შევიდეთ მაგალითად აი ამ საიტ, ამ ფაილში htdoc. დავწეროთ cd და htdocs. აქაც ნახოთ ls და ფაილების ჩამონათვალი. ასევე არის სხვა ბრძანებები, რომელსაც მე გაკვეთილს მოვაყოლებ. ეს ვიდეო კურსი ამით დასრულებულია. თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდებათ, დაწერეთ კომენტარებში.